ყველას ვულოცავ დამდეგ შრომა ახალ წელს, 20-26 თვის დამდეგ შრომა ახალ წელს. ეს არის 25 დეკემბერი, შრომას აღნიშნავს საქრისტიანოს დიდი ნაწილი, მთელი ცოტა მოგვიანებით, ისე რომ ეს პერიოდი შრომა ახალი წლის პერიოდია მთლიანად. ყველას ვულოცავ, ასევე ვულოცავ ჩვენს გუნდს, ვულოცავ ჩვენს კლინიკას, ვულოცავ საქართველოს. აი ამ შრომა ახალი წლის პერიოდში ჩვენ მივაღწიეთ 300 რობოტული ქირურგიული ოპერაციის მნიშვნელს. ეს ძალიან დიდი ნიშნულია და ძალიან ხანმოკლე პერიოდში, ისეთ პერიოდში, რომელიც შეიძლება ასე ვთქვათ, მისაბაძი იყოს ბევრი კლინიკისთვის მსოფლიოში, საქართველოზე და ჩვენს რეგიონზე არ ვსაუბრობ, რომ აქ რობოტული ქირურგია ჯერჯერობით მხოლოდ ჩვენ კლინიკაშია ძლიერად წარმოდგენილი. მსოფლიოშიც კი ესე 300 ოპერაცია ისეთ ხანმოკლე პერიოდში, რაც ჩვენ გავლეთ, ეს რამოდენიმე თვეზე, წელიწადსა და რამოდენიმე თვეზეა საუბარი. ეს ძალიან დიდი დატვირთვაა და არა მხოლოდ რაოდენობრივად მივაღწიეთ ჩვენ დიდ წარმატებას, არამედ რობოტული ქირურგიის მწვერვალებს მივაღწიეთ ყველანაირი ზედმეტი მოკრძალებულობის გარეშე შემიძლია ვთქვა ესა, რადგანაც ჩვენს კლინიკაში ამ პერიოდში იმ 300 ოპერაციას შორის განხორციელებული არის ძალიან დიდი და რთული რობოტული ქირურგიული ოპერაციები შარდის ბურსზე, პროსტატაზე და თვითმველზე. განსაკუთრებით გამოვგონთ შარდის ბურსის რობოტულ ქირურგიას, სადაც ჩვენ ხელოვნური შარდის ბურსის შექმნა მოვახერხეთ რობოტულად. ეს ხელოვნური შარდის ბურსის შექმნა ამ 300 ოპერაციას შორის არის ძალიან დიდი მიღწევა არა მხოლოდ ჩვენი კლინიკის და საქართველოს და კავკასიის და შავი ზღვის რეგიონის მასშტაბით, მსოფლიო მასშტაბით, იმიტომ რომ ხელოვნური შარდის ბურსი რობოტულად ძალიან მცირე ოდენობით კლინიკებში მსოფლიოს მასშტაბით, ევროპის და ამერიკის დაუშვათ და აზიის წამყვანი ქვეყნების გათვალისწინებით ძალიან მცირე ოდენობით კლინიკებში ხორციელდება და ძალიან მცირე რაოდენობით ქირურგები ახორციელებენ აი ამასთან რთულ ოპერაციებს. და ის რომ ჩვენ აი ამ ხანმოკლე პერიოდში ამ 300 რობოტულ ქირურგიას შორის გვაქვს ისეთი დიდი მიღწევა არაერთი სხვათა შორის ხელოვნური შარდის ბურსის შექმნის, არაერთი ოპერაცია, ეს ნიშნავს უკვე, რომ აქ რობოტული ქირურგიის დონემ უმაღლეს მწვერვალს მიაღწია. ასე რომ მე ძალიან დიდი სიხარულით მინდა ვაუწყო საზოგადოებას, რომ 26 წელს შევხვდებით უკვე ძალიან მაღალი რანგის რობოტული ქირურგიის ცენტრით, რომელიც საამაყო არის არა მარტო ჩვენი ქვეყნისთვის, მთელი კავკასიისთვის, შავი ზღვის რეგიონისთვის, რომ აი აქ შესაძლებელია პაციენტებმა მიიღონ ის მაღალი კლასის დახმარება და სხვათა შორის ფინანსურადაც მნიშვნელოვნად უფრო იაფად, ვიდრე ეს ხდება თუნდაც თურქეთის, თუნდაც ევროპის კლინიკებში. შესაძლებელია ნებისმიერი რობოტული ქირურგიული ოპერაცია შარდის ბურთზე, პროსტატაზე, თვითმველზე, იქნეს ნებისმიერი სიკვდილის ოპერაცია ჩატარებული აი ამ კლინიკაში ძალიან მაღალ დონეზე, აი ამ გუნდთან ერთად. ამიტომ მთელს ჩვენს გუნდს, მთელს ჩვენს კლინიკას და კიდევ ერთხელ მთელს საქართველოს და რეგიონს ვულოცავ, რომ აი აქ ესეთი მაღალი რანგის რობოტული ქირურგიის ცენტრი არსებობს.